ახლა კულტურის სიახლეები, ეროვნული გალერეა უნიკალურ ექსპოზიციებს უმასპინძლებს. საგამოფენო სივრცე ორი იტალიელი ხელოვანის ნამუშევრებს დაეთმობა. წარმოდგენილი იქნება ცნობილი მხატვრის კარავაჯოს 40-მდე ნამუშევრის ნატურალური ზომის ციფრული რეპროდუქცია. ასევე გამოიფინება სანდრო ბოტიჩელის ვენერას ორიგინალი, რომელიც 1930 წლიდან ტურინის გალერეა საბაუდას კოლექციის ნაწილია. პროექტი ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში იტალიის საელჩოს ხელშეწყობით მზადდება. Opera Omnia, იგივე წარმოუდგენელი გამოფენა, რომელიც ცნობილი იტალიელი მხატვრის კარავაჯოს ტექნოლოგიურ ისტორიულ და თემატურ შემოქმედებაში გვამოგზაურებს, სოფლიო პროექტის ფარგლებში საქართველოს სტუმრობს. ექსპოზიცია მხატვრის 40-მდე ნამუშევრის რეპროდუქციას აერთიანებს და მისი შემოქმედების თითქმის ყველა ეტაპს მოიცავს. მაღალი რეზოლუციის და ნატურალური ზომის ციფრული რეპროდუქციები ეროვნული გალერეის საგამოფენო სივრცეში გამოიფინება. ქუჩაში შეიძლება და დაინტერესებულიყო ვინმე სახე და ეს გამხდარიყო მესე სურათის მოდელი. ეს როგორც ამ შემთხვევაში ეს არის მკითხავი. სიუჟეტი, როდესაც კარავაჯო გვეხატავს რომში ჩამოსულ პროვინციიდან ახალგაზრდა ღმაწელს, კარგად გამოწყობილს, მას ეტყობა რომ მდიდარია, ამიტომ მე ძალიან დაინტერესდა. ბოშაქალი. კარავაჯოს ნამუშევრები მსოფლიო მუზეუმების საგამოფენო სივრცეების განუყოფელი ნაწილია, რის გამოც მათი ერთად თავმოყრა პრაქტიკულად წარმოუდგენელია. გამოფენის ციფრული რეპროდუქციებით აწყობის იდეაც სწორედ აქედან გაჩნდა. კარავაჯო ამკვიდრებდა სტანდარტებს, რომელმაც შემდგომ ბევრ ცნობილ მხატვარზე მოახდინა გავლენა. ამ სურათის მაგალითზე შეგვიძლია ვნახოთ ასევე ერთ განსხვავებული, რაც შემოიტანა კარავაჯო მეტალურ მხატვრობაში, რომელიც მანამდე იყო მკაცრად სიმეტრიული, გაწონასწორებული, სტატიკური და მან შემოიტანა ეს მკვეთრი დიაგონალები, არაჩვეულებრივი დინამიკა და რაც მთავარია, შუქისა და ჩრდილის ასეთი მკვეთრი კონტრასტი. ექსპოზიცია განსხვავებული ტექნოლოგიებით განათებისა და შუქჩრდილების კონტრასტით შექმნილი საგანმანათლებლო პროექტია, რომელიც კარავაჯოს შემოქმედების ერთ სივრცეში თავმოყრას ითვალისწინებს. მხატვარი, რომელიც შემოქმედებაც სრულიად უცხო და ხშირად პროვოკაციული სტილის დამკვიდრებასთან ასოცირდება, სოფლიოს სხვადასხვა ქალაქში 2003 წლიდან მოგზაურობს. ეს გამოფენა საშუალებას იძლევა მაღალი ტექნოლოგიური ნიუანსებით წარმოადგინოს ნამუშევრების თითოეული დეტალი. ზოგჯერ უკეთესადაც ვიდრე ამის საშუალება უფრო ჩაბნელებულ რომელიმე ეკლესიაში, სადაც ნათდება ნამუშევარი მისი შენახვის მიზნით მხოლოდ რამდენიმე წუთით. აქ კი წარმოდგენილია კედლის მხატვრობის ის ნიმუშებიც, რომლებიც უკეთესად აღქმადია ვიდრე ორიგინალში. კარავაჯოს შემოქმედებასთან ერთად ეროვნული გალერეის საგამოფენო დარბაზში კიდევ ერთი უნიკალური ექსპონატი ტურინის გალერეა. საბაუდაში დაცული სანდრო ბოტიჩელის ვენერა გამოიფინება, რომელსაც საქართველოში ხვალ ჩამოიტანენ. გამოფენა, რომელსაც სახელწოდება უნივერსალური ღირებულებები ბოტიჩელის ელამაზე კარავაჯოს სინათლე ეწოდება, პროექტის ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში იმართება. ორი იტალიური გამოფენა ეროვნული გალერეის საგამოფენო სივრცეში 5 ოქტომბრიდან 29 ნოემბრის ჩათვლით იქნება წარმოდგენილი, რის შემდეგაც მოგზაურობას კვლავ მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში განაგრძობს.